საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროგრამების დირექტორი ნინა ხატისკაცი 20 ივლისს გამოქვეყნებული ანგარიში სახელმწიფო სახსრების საარჩევნო მიზნით ხარჯვის გამოქვეყნებიდან სამ დღეში სამსახურიდან გაათავისუფლეს. ნინა ხატისკაცი საარჩევნო პროცესების მონიტორინგის პროექტს ხელმძღვანელობდა და ხელისუფლების მისამართით კრიტიკულ შეფასებებს აკეთებდა. თავად ხატისკაცს გაათავისუფლების მიზეზზე საუბარი უჭირს, რადგან თავის მოვალეობას ისე ასრულებდა, რომ 7 წლის განმავლობაში არც გაფრთხილება და არც საყვედური არ მიუღია. ხატისკაცი აცხადებს, რომ მისი გაათავისუფლება ორგანიზაციის აღმასრულებელი დირექტორის ეკა გიგაურის და გამგეობის თავმჯდომარის მარკ მალენის გადაწყვეტილებაა, თუმცა რატომ მიიღეს ეს გადაწყვეტილება გაუგებარია. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური მეცხრე არხთან საუბრისას აცხადებს, რომ ნინა ხატისკაცი გათავისუფლება შიდა შეუთანხმებლობის შედეგია და მას ხატისკაცის მიერ მომზადებულ მწვავე ანგარიშებთან კავშირი არ აქვს.